Ne yapacağım? İsmi Beka. Fiço şer rodi saket kapoz. Fiço. Rodi saket kapoz. Zamodi kha, zamoetrevi laparak. Zamodi laparak. Zavitu tu. Nina, რა ხდება? რას მეტყვი ახალს? ხვალ დოკუმენტები მექნება ხელთ. ძალიან კარგი. კიდევ რაღაც უნდა გთხოვო?
ყურადღებით გისმენთ მარინა. რაღაც დოკუმენტები აღმოჩნდა ჩემი მეუღლის ოფისში. მე მგონი ვიცი რასაც ცარი საუბარი. ნიკოლოზი საუბრობდა მაღაზე მერაბთან. შესაძლებელია, არ არის გამოიწვლი. დარწმუნებული ვარ. სამწუხაროდ მე ვერანაირად ვერ შევალ ოფისში და ვერ ავიღებ ამ დოკუმენტებს. როგორმე შენ უნდა მომიგვარო ეს საკითხი? ვერ ხედავ მაგაში პრობლემას. მოვახერხებ შეღწევას. როგორ გამიმართლა ნინა, რომ შენნაირი პარტნიორი ყავს? როგორ გეკადრება მარინა? რასა ლაპარაკო ეხლა ეს? შენ იმედი მაქვს ნინა? ვიცი. ჩემო მერაბ, საქმე მასე მეტად გართულდა, ვიდრე წარმოიდგინე. და რამ ჩვენ მარინას რაცა დოკუმენტები უბონია ამოუკეკავს. აბერა. დახმარება მთხოვა. გაშიფრეო რა ხდებაო, რა შეესაქმეო. თვითონ ისეთი დაბილია, ვერაფერს არ ხდება, ხო? დაბილია, ხო გითხარ, ხო? ამას ენა თუ პროფესორ. ვერ გაზარდა მომიაძე. რაც იყო ის დარჩა ის ქალი. იგი ხوار თამაშობს შემთხვევით. თვითონ? ხო, ხო. ძილად უნდა. ძილად უნდა მიხოთ ერთ ის კით რა. მოკლედ მე იცინას ვფიქრობ, რომ ჩობი ექსაბუთები წამოიყო მაინც. ხო. და ჩვენ გადავხედოთ რა შეიძლება. ო, კი ბატონო. მოიტანს, მოგიტანო თვითონ ბრძანა. გამოართული ბოლოს, გამოართული. ჩვენ ჩავიჩილოთ. კი ბატონო, კი ბატონო. ჩობია ჩვენ მას. სად მარტოვე და სად ორივე ერთად რო ჩაუღრმავდეთ საკითხს. მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ კარბატონი მარინა თამაშობს გულუბრილ ქვრივს, ტრაგიკულ ადამიანს, მაგრამ მე ვფიქრობ, მან უფრო მეტი იცის, უფრო გაკეთილია, ვიდრე ჩვენ გონია. უფრო სწორად თვითონ როგორც თვითონ ვაჩვენებს თავს. მე დარწმუნებული ვარ ამაში. რაც ახლა დამაეჭვე ხო იცი რა? მაგაში რომ მან ყველა ყოველ შემთხვევაში იმაზე მეტი იცის, რასაც თამაშობს და გვაჩვენებს. კეთილი, ჩავეძიოთ. გამოვიკვლიოთ, სხვა რაღაც აღჩელია. საიდან მომაგნეს? ჯერ ვერა მუშაობენ ბიჭები. მალე გაარკვიან, თორე გავრეკა, ვიცოდე. უთხარი. რა შეიძლება მალე მომაწვიან ინფორმაციას? ძა მაგასაც ის კოტე ხო არ გაწდეს? არა. ეს სხვა კანალია. არა, ეგ ძალიან კარგი ამდენი კანალი რო გაქვს. გამოგვატკება. საკმაოდ ბევრი. ნებისმიერს გამოვიყენებ საჭირო დროს. მე მგონი უკვე მაგის დროც მოვიდა. მოდი ჯერ. კოტეს დავველოდოთ ჯობია. და მაგის მიხედვით ვიმოქმედოთ. რა ვქნა კოკა? ეს კოტე ცოტა მაშინებს. არა? თუ გიშინიათ. კოტეს თლიანად ჩემ თავზე ვიღებ. კიდევ ერთხელ გიმეორე. კოტე ჩემი ლეკვია. მოდი ხა ერთ რაღაცას გირჩევ. აი, უფრო მშვიდად რო ვიყოთ. შენც და მეც. უფრო მეტად რომ გავაკონტროლოთ. მოდი მოსასმენი დაუყენე რა. დაყენებულია. მართლა? ოჩახ. ماشي? აღარაფერი აღარა საშიში. არა, მისი ყოველივე ლაპარაკი მისი ყოველი ნაბიჯი ეგრევე პროგრამულად ასახულია ჩვენ სისტემაში. ესე იგი, ჩვენ რა გამოდის? ავტომატურად ვაკონტროლებთ ყიფშიძეს და თელ მის სტაფს. ვიხვდარ ხართ ქალბატონო მაგა, კი ბატონო. აა, მალადეც.
ოჯახ. აი ეს მოწონს. აი ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს ჩვენთვის. გურამს რო ვეტყვი ალბათ გაოგანდება. ეი რაც უფრო მალე მივაწვით მისთვის საინტერესო და საჭირო ინფორმაციას. რა თქმა უნდა მით უკეთეს. კი, კი, უნდა მივაწვათოთ უკვე. დღეს ნახავთ თქვენ გურამს. მე ველოდები როცა გამოვა კავშირზე, კონტაქტზე. ანუ როდესაც ის დაგიკავშირეთ. კი, ეგრე ვართ მოლაპარაკებული, ეგრე ვართ ჩვენ. ახლა სხვანაირად გამურიცხულია. მე ჩემი ინიციატივით მივიდევ, ნახო, ეგრე არ გამოვა ეგრე. თქვენ უკეთ იცით ხო? კი, კი, ასე, ასე. აბა ჰე. აბა თქვენ იცით ხო ბატონო? შენც. ახლა რაზე გინდოდა ჩემთან ლაპარაკი? ბატონო ალექსანდრე, რაღაც დოკუმენტები ვიპოვე ჩემი მეუღლის კაბინეტში. რა დოკუმენტები ასეთ? სიმართლე გითხრათ, კარგად ვერ გავიგე, მაგრამ რაც წერია, მან ძალიან დამაფიქრა. მინდა რომ მოგიტანოთ, გაეცნოთ, ნახოთ და თან დამარიგოთ როგორ მოიქცე. კი, კი. მოვიდანე. რაც საჭირო იქნება, ყველაფერს მივხედავ. თუმცა ძალიან მერიდება თქვენი შეწუხების, მაგრამ სხვას ვერ თხოვ ამ საკითხზე დახმარების. მოვიდება შეიძლება. როცა გნება ეს. ჩვენ ხო იცი რომ ჩემი ოჯახის წევრი ხარ. როგორც საკუთარ მამასთან მიხვიდოდი, ისე უნდა მოხვიდე ჩემთან. უღრმესი მადლობა ასეთი მიღებისთვის. ომარი ჩემი ძმა იყო. ყველაფერ საქმეში, სადაც არ უნდა დაგჭირდე, როცა არ უნდა დაგჭირდე. კომპანიის იქნება თუ რა ვიცი, ზოგადად ყოველთვის მზადავარ. შენ გვერდით მიგული ყოველთვის. ბატონო ალექსანდრე, მე მეშინია ეს დოკუმენტები რაღაცას არ ამტკიცებდნენ. ყველაფერს გავარკვევთ. შენ არ ინერვიულ. გაერკვა ყველაფერი. მადლობა უფალს. თქვენ რომ არ მყავდით, რამე შველებოდა არც. მეორეთ არ თქვა ეს. მე ვალდებული ვარ. არა, ვალდებული ნამდვილად არაფერში არ ცენტებით. უბრალოდ ამას თქვენი ადამიანობიდან აკეთებთ, მე ძალიან კარგად ვხდები ამას და ამისთვის დიდი მადლობა. ადამიანები ვართ. ხვალ ვის რა მოელის? არავინ არის. რამდენიმე ჩემი მეუღლის მეგობარს საერთოდ არც კი მოუკითხე. ერთხელაც კი არ დაურეკავს. სამწუხაროდ ასეთებიც არიან. რა გამოლეს უმადურ ადამიანს? გული არ დაგეწყეს მაგას. არა, გული არ წდება. უბრალოდ ჩემი მეუღლე მეცოდება რა ხალხში ქონია თურმე საქმე. ნუ იტყვი. რანაირ ხალხში არ ქონდა საქმე. ერთად იმდენი რამ გადაგვხდომია. ჩემს მეტმა არავინიც. ეხ, ჩემი მეუღლის შესახებ თქვენ მართლაც ბევრი რამე იცით, იმიტომ რომ ყოველთვის გვერდში ედექით და ფაქტობრივად ერთად მოდიოდით რას. მე ყოველთვის შენ გვერდით ვიქნები. როგორც ვიყავი მთელი ცხოვრება. მაგაში დარწმუნებული ვარ, ბატონო ალექსანდრე. მაქვს თქვენი იმედი. როგორც მქონდა. და მექნება სულ. გადავწყვიტე საქმეზე გადიშვათ. სად? რა ვითარებაში როგორ? აი როცა საჭიროთ ჩავთ, მაგას მე ეკეთებით. რა იყო? მოსაკლავად ხო არ მიკრავართ? იმედია ეგ არ დამჭირდება, თორე მაგისთვისაც მზად ვარ. ეჯვის სამეპარო როზათ იქნები. რა კარგად მიცნობ თორივე. იმდენი წელია ერთად მოდივართ. სხვანაირად გამორიცხულია, რა ვაპირებ? ტრაიდერით აწევოს? ეჯი მეპარება თქვენ ეგ შეძლოთ. აბა, რას ვავარდი? თუ მარტივს. კიდე არ ჩაიჯვრათ საქმეში. ანუ უკვე მარტივ საქმემდე გადავიყვა, ანუ? სხვარებზე მაქვს. რის უფლებასაც მაძლევთ, იმას ვაკეთებ. ტრაილერზე რას აპირებ? აი, ეგ უკვე თქვენი საქმე აღარ არის. თქვენ თქვენ საქმეებს მიხედავთ. ცოცხლები რომ გადავჭერ? რა მარტივად ხდები ყველაფერს. მადლობა რომ არ გვიმეტებ მოსაკლავად. ეს იმას არ ნიშნავს რომ თუ საბაბს მოცემთ მაგასაც ვისა. რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის. როგორც ყოველთვის.
Anu shens ar davelodo tu? Zars ara imas. Ova. Rodis, dges tu kho? Khvals aramus mova. Ze guke tsakhvals akmes. Khalakshi tu khalakaret? Khalakshi. Khalakaret cher. Zan sashishi etkeli dasho. Kho, vimes tvalshi ar moqtet da, mane guiqano? Kho. Aba მაინც ვერ გავეგესად, აი როგორ აორთქლდა ეს ნაბოზვარი, ა? როგორ არ ვიცი, როგორ გაუჭirdებოდა ეგ ფაქტი. ორა, ვიღაც აშკარად ვიღაც ეხმარებოდა, ხო? ყველაფერი მაგაზე მეტყველებს. პოლიციელებმა გზა გადაუკეთეს, ატყდა სულ ამბავ ერთმეორე, ა? შეიძლება ვფიქრო. ეგრეა, კი. ნამდვილად ეხმარებოდა. არა, არა, მარტო თვითონ ამდენს ვერ გაკაჩავდა. დავარია გავარკვიოთ, ვინ ეხმარებოდა. შეიძლება ვინც ეხმარებოდა, იმის დავალებებით მოქმედებს, ჰა? აა, ეგ ნაღდად არ არის გამოიცხული. ა დუღდა, თავი ამი დუღდა უკვე ამდენი ფიქრით. ვაჰ, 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 ვაჰ. სასიკეთო თერაპიის ჩანს, გავგიჟდი, გადავერიე კაც, კარგი რა. აა, ძალიან, ძალიან მაგრეთ თამაშობს. და აი, ესე იგი, მერაბს რომ დაუკავშირდება, ეგ ნაღდათ ვიცი. თუ აქამდე დაუკავშირდებოდა უკვე. რა, რითო ჩვენ გვატყუებს ეგ ნაბიჭვარი, თუ როგორ არის ეს? თქვი რა, გამორიცხავთ ამას? არა, მერაბისგან მე არაფერს გამორიცხავ, მაგრამ თუ მატყუილებს. თუ მატყუებს დედა ვეთხანება. ჯობია დროზე გაარკვიოთ. გავარკვე, აბა რა შეზა. ცოცხლად დაომარხავ თუ რამე მიხარა. ვიც, ვიც. კარგი, თავისუფალი ხარ. გაროჩი წავედი. აბა, ოჩაღაც. შენიც. ვაი, მარინა. როგორ ახა საყვარელო? როგორ სადამე კარგეს და? როგორ ისები? როგორ დაგიყო? ძალიან, აი ძალიან მწუხვა. ძალიან მწუხვა შენ ტრაგედიის გამო რა. დიდი მადლობა შენ. მადლობა. ასე გამარტივე რამოხდა ამისთან აი. იცი მაგრამ ფაქტია თუ თავი ჩამოვიდა. რაღაცა მიზეზი ხომ უნდა იყოს, მარინა, რაღაცა მიზეზი. არის ალბათ პოლიცია და აღმოჩნდა. ეგრო ვიცოდი რა მომიჭის განერთ ერთად ვახენ ხალისში. წარმომიდგენია ჩემო საყვარელო რა დღეში ხარ. წარმომიდგენია. რას ის? ძალიან ბევრს ფიქრობ, მარინა, შენზე ძალიან ძალიან მედარდები ჩემო საყვარელო. ერთი ძალიან მეპარება. მარინა ამ დღეებში აუცილებლად შემოგივლი, აუცილებლად. მაპატიე რა, რაღაცა ვერ მოვიწალე. აუცილებლად შემოგივლი ამ დღეებში და დავილაპარაკოთ ჩემო კარგო. ეგ არ არის ეგ. ესეთი ცხოვრება ყველა დაგეგურია. დიდი მადლობა. რისი მადლობა ჩემო კარგო, რას მელაპარაკები. გამაგრდი ჩემო კარგო, გამაგრდი. მაქსიმალურად ეცდეთ. რა გამოვიდა? უნდა გამაგდე ჩემო საყვარელო. სხვა გამოსავალი გააქვს? არა გაქვს. ამიტომ უნდა გამაგდე. შენი თავი ხელში უნდა აიყვანო და ცხოვრება გრძელდება, რას იზავ? რას იზავ? რა მოიფიქრე ჩემს შემოთავაზებაზე?
რაზეც ხარ გადაწყვეტე? ბატონო ნიკოლას. ისევ და ისევ გვირით არის არა. იმაზრზე დავრჩი. რა? გაზრზეც ვიყავი. რა რა გითხრა დათატო? არც არაფერი ბატონო ნიკოლას. ეჩეჩი მეჩეჩი, თქვენთვის მეჩეჩი. ტრცრომეს? დიდი მაგმობა. ამას ამბობთ არმეულოდი შეგა. რა, სხვათა ის სიხარული სულ ზევით ზევით მაგლა როგორც ის. მე კიდე პირი გქონია რომ თქვენ დარწმუნებული იყავით ჩემს ამ პასუხში. ძალიანა დარწმუნებული რომ ყოფილიყავი? არ შეგეხმიანება. თქვენ თქვენიც ადით. ე ჩემგან კი პირველად სხვათა შორის. აქამდე უარი ხო არ მითქოს? არ მახსოვს ეს შემთხვევა. ეხლა უარ. შენ საქმისა შენიც. ჩემო კოკა ძვირფასო. შენი წარმატებები მე სულ გამეხარდება, ხო ვიცი რა გული თავარ შენ დამი განწყობილი რა. კეთილი სურვილებით. კეთილი. კი, აბა რა ბატონო ნიკოლას, საქმე მიდგენია. როგორა? ეჩუბებარება? ბატონო ნიკოლას, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. ხო. დიდი ხანია თქვენში ეჭვიმეპარე. დიდი ხანია? საკმაოდ, საკმაოდ. აუ, აუ, აუ. აი, ჩემო ძვირფას. აბა, გამარჯვების გზებით გატარებს მე. მერტი თქვენსკენ. იცოცხლე. ოკა. ეძნერეთ. ხედი. აბა რა ხდება? მე რა გიკაჩებდა? ჩერჩილობი ყველასა შეაჩერა. ეგრესია. ხა ჩერჩილობი არაფერი არ არის საჭირო. ეგ მის მე. ის მერე რა ხარ რო მიწების პროექტზე ხელი მოეწერა. და პროექტები დამტკიცდა. ესე იგი რაღაცა ელოდება ეგ ნამოსა. ალბათ, სხვა შემთხვევაში არ გამაჩერებდა. ხალათ ახლა აქვს გადახრილი ჩემთვის. მაგაზი არ ინერულო. მაგისთვის ეს ტაპიკებია. შეიძლება ეს შენთვისა დიდი დახატვა. ეხლა რა გავაკეთებ ბატონო მაგარ? რას დამავალებ? ჩვენია ჩვენ არ ვიჩქარო. დავრელო მე რას? აკო. გასაკვირი. რას გააკეთებს? ამის მიხედვით მიმოქმედებს მე. თქვენ ფიქრო ესე უნდა მოიქცეთ? მე მგონი ეხა ყველაზე კარგი სიტყვა რომ ცოტა ხნის მოიცე. როგორც ბატონო ლარინა, ბოლო პერიოდში თქვენს მეუღლეს ვისთან ქონდა შეხება, ვისთან ქონდა ურთიერთობა? მოგიწევთ რა ყველა დამისახელოთ. ეხ, საკმაოდ ცერისია იქნება. თავის საქმიანობიდან გამომდინარე კომპანია, კლიენტები. მე არსთან მეჩქარება. მოგისმენთ. აი, პირველ რიგში ყველაზე ახლო პირები, ვინც მასთან ძალიან ახლო კონტაქტში იყო. ისი მეგობრები, ახლობლები, მაგათაც მერაბ ახალკაცი, მაგათაც ნიკოლოზ ჯანჯღავა. კი, ეგორი ჩვენთანაც ძალიან ბევრ საქმეში ფიგურირებს. ო, ვიცი, ვიცი, სუსტად მაგ საქმეებს კურირებ და როგორც ადვოკატი ჩემი მეუღლე.
დიახ, ჩვენც არაერთხელ ქონდა შეხება მასთან ამ საქმეების გამო. ასევე კომპანიის მეწილეების დირექტორთა საბჭო. იცით რა გვაინტერესებს, აი ნიკოლოზი და ახალგაცი. მხოლოდ საქმიანი პარტნიორები და კლიენტები იყვნენ თუ ბიზნეს პარტნიორებიც? ბიზნეს პარტნიორებიც იყვნენ, არა მარტო კლიენტები. გასაგებია. ისინი ძალიან დიდი ხანი იცნობდნენ ერთმანეთს, ჯერ კიდევ ბავშვობიდან ერთად მოდიან. მეგობრები იყვნენ ის და ჯეინ მეუღლე. გასაგებია, ანუ მათ ბავშვობის მეგობრობა აკავშირებდათ. თქვათ. კი ბატონო. მათ წრეში კიდევ ვინ იყო ესეთი ახლო მეგობარი? რეალურად ვინც გაზარდა ისინი და ფეხზე დააყენა, ეს ალექსანდრე ყიფშიცია. ქენი თავარი დეტექტივის თამარ კიფშიცის მამა. დიახ, ვიცით ბატონ ალექსანდრეს, პირადადაც კარგად ვიცნობთ. სტუდენტობიდან მოყოლებული პატრონობდა მათ და ყველაფერი მან შეუქმნა და გაუკეთა. ანუ საკმაოდ დიდი როლი ითამაშა ორივეს კარიერაში. რა თქმა უნდა.